14-დან 28 დეკემბრის ჩათვლით მე-19 საერთაშორისო ფესტივალი კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება სახალხო მუსიკალური შეხვედრები, ასე ქვია ორკვირიან ფესტივალს, რომელიც ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. დღეს ეს სტუდიას კი სტუმრობს ნატა მეცხოვრიშვილი, რომელიც გახლავთ კონსერვატორიის სახელმწიფო სახალხო კონკურსის კონცერტის ორგანიზატორი. ქალბატონი ნატა, დიახ, შემოგვერთდება. გამარჯობა. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში ფესტივალის ისტორია რომ მოგვიყოთ, 1997 წლიდან იწყება, რამდენადაც ვიცი, პიანისტი მანანა დოიჯაშვილის ინიციატივა იყო ეს, რა მიზანს ემსახურებოდა თავიდან და შემდეგ რა ცვლილებები განიცადა დღემდე ფესტივალზე. თუ შეიძლება სანამ უშუალოდ დავიწყებ საუბარს ფესტივალზე, პირველ რიგში დიდ მადლობას გადავხდი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ჩვენი მუდმივი მხარდაჭერის გამო. რაც ეხება თქვენს შეკითხვას, ფესტივალი როგორც აღნიშნეთ 1997 წელს, ეს ის დროა, როდესაც გაჭირვებისა და სირთულეების გარდა საქართველოში არაფერი არ ხდებოდა. მიზანი ამ ფესტივალის დაფუძნებისა იყო ის, რაც დღემდე უცვლელი რჩება, კლასიკური მუსიკის პროპაგანდა, ის რომ იყოს თბილისში საკონცერტო ცხოვრება, ესეთი მჩქეფარე და აქტიური, და გქონდეს შესაძლებლობა იმისა, რომ მოვისმინოთ როგორც ქართველი, ისე უცხოელი მუსიკოს შემსრულებლები კონცერტის დიდ დარბაზში, ესე ცოცხლად. ქალბატონატა, 9 ღონისძიება ამ ეტაპზე დაგეგმილი წლევანდელ ფესტივალზე და თუ შეიძლება პროგრამა რომ გაგვაცნოთ, მე მგონი პროგრამა მოტანილიც გაქვს. ეს არის ბუკლეტი კი, რომელიც უკვე მზად არის და დღეს ყველა შეიძლება მისი შეძენა ჩვენთან. აქვე ვიტყვი, რომ დღეს აიღებს ფესტივალის სტარტს უკვე მე-19-ეთ. ფესტივალი გაიხსნება საფორტეპიანო მუსიკის კონცერტით. ჩვენ წინაშე წარსდგება ახალგაზრდა ფრანგი პიანისტი ლუკა დე ბაგი, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება. ჩვენ სულ მოთმოთ ველით დღევანდელ საღამოს. მთელი ფესტივალის მსვლელობისას, რაც არის 14-დან 28 დეკემბრამდე ეს მონაკვეთი, ამ პერიოდის განმავლობაში და ჩვენი დარბაზის ფოიეში წარმოდგენილი იქნება გორამ თიკანაძის ნამუშევრები, ეს იქნება ფოტოგამოფენა, ძალიან საინტერესო ნამუშევრები. რომელ პერიოდს მოიცავს ეს ფოტოგამოფენა? 50-იანი წლების ფოტოებია წარმოდგენილი. შემდეგი კონცერტი გამართება უკვე 16-ში, ეს იქნება ახალი მუსიკის საღამო, კოკა ნიკოლაძე წარუძღვება მას. შემდეგ მოდის ორი საღამო ჯაზ მუსიკის და გვექნება ასევე ფოლკლორული საღამო. ზოგადად ეს ფესტივალი ყოველწლიურად ინარჩუნებს ჟანრობრივ მრავალფეროვნებას. და არც წელიწადი წელი ამ ფიქრს გამომდის. ეს არის საფორტეპიანო ჩამოთვალოთ კამერული, საორღანო და ფოლკლორული მუსიკის კონცერტები, ასევე ჯაზის საღამოებსაც მოიცავს. რიგით მეორე საფორტეპიანო კონცერტი, როგორც ვთქვი, დღეს იქნება საფორტეპიანო კონცერტი და შემდეგი უკვე იქნება 24-ში. ჩვენ წინაშე წარსდგება უკრაინელი წარმოშობის ასევე ახალგაზრდა პიანისტი ანტონი ბარიშევსკი, რომელმაც ძალიან ესეთი გამოხმაურება ჰპოვა მას მერე და აქვს დღემდე მას მერე, რაც რუბინშტეინის კონკურსზე პირველი პრემია მოიპოვა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე აქვს საკმაოდ ისეთი აქტიური სოლო კარიერა, კიდევ უფრო დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ მას. ასე რომ 24-ში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მას მოუსმინოთ კონცერტის დიდი დარბაზის სცენაზე. ფესტივალში უცხოელ არტისტებთან ერთად ქართველი მუსიკოსებიც ახსენეთ, მიიღებენ მონაწილეობას, მათ შორის ნორვეგიაში მოღვაწე კოკა ნიკოლაძე, რომლის კონცერტის სახელწოდება არის ახალი მუსიკის საღამო. თუ შეიძლება უფრო ცვლად რომ მოგვიყვეთ, იმიტომ რომ მონატრებულია ქართველი მსმენელი კოკას და დიდი სიამოვნებით ვისაუბრებდი ამ კონცერტზე ცვლად, თუმცა არ ამგონია რომ მე ვიყო კომპეტენტური. რატომ? იმიტომ რომ ეს არის მუსიკა, რომელიც ეხლა იყიდებს ფეხს, ასე ვთქვათ. ძალიან პოპულარულია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს არის ექსპერიმენტული მუსიკა, აქ იქნება სინთეზი რიტმის, სხვადასხვა გვარი და სხვადასხვანაირი ჟღერადობების, რომელსაც გამოსცემს ბევრნაირი საგანი თუ ინსტრუმენტი, გადაკეთებული ინსტრუმენტი. ასე რომ ეს მართლა ძალიან საინტერესო საღამო გველოდება. უცხოელობა და საინტერესო კოკა და აუცილებლად უფრო დეტალურად მოგვიყვება კონცერტის შესახებ და საკუთარი მიმდინარეობის შესახებ, რომელიც ჩამოყალიბებასაც ის ახლა ცდილობს. ქალბატონ ნატა, როგორც ვახსენეთ, ფოლკლორს ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა ყოველთვის ფესტივალის ისტორიის მანძილზე. წელს რა იქნება განსაკუთრებული ამ ხრივ, რას მოისმენს მსმენელი? კი, ნამდვილად ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად იყოს ფოლკლორი ჩართული ფესტივალის ფარგლებში. წელს ფოლკლორული მუსიკა იქნება რუბრიკაში დებიუტი. გამოვა ანსამბლი, რომელიც 2012 წლიდან არსებობს და ეს ახალგაზრდა ჯგუფი
ای اخلاق ایتقاب شمات شمک می‌دونید تخریب است. اصلا می‌شه زیک نباید چون گان اسکولی بیتگی می‌سرم کارکتلون. اسکولی کلکتیوی. دیگر. اسکولی سانسامبلی عادیله. آیا چه خبر کامرولی موسیقی کنسرت سنوبل می‌ویولینس مارینا یشول سه خونه با اس کنسرتی رام دهند از سویتی. همیشه سخبات نمی‌مگم. ای اسالیک آمرولی موسیقی سخامو، ما مشیت داوکراس موسیکالی شلی مارینا یاشلی سکالی شلی ناتلا پالیتکوسکا یاشلی، دماس پارتنر باسکاوت افس تالیان دیدی می‌ویولینه، ام اخلاق ام جامد، ایساریس ارتدت ام آنی می‌ویولینه، روما سیمویچ. دست کنسرتی شد که باعث تا اکس تکنبرس کنسرتوریس دیتار باشی. رایلو دبا جازیس مقارو لپس. جازیس مقارو لپس ایلو دبا دیدی زیمی امید امروم مات اکتشی سازیل دلوبا اوری درز دیزد ترامت تا ترامت تکنبرس مویسمینون تالیا مغالی خاریسخیس جاز. پیرول کنسرتی ترامت تکنبرس کنسرتی منتی لپس آرون گولدبرگیس تریوم ایسی لینگویت اویان امریکی دن خلوش میوره ممتنو کنسرتی ترامت تکنبرس چون Movisment Karel Boles Trios, Amsterdam, then Chamova Samovi Musikosi. Tukend xirat esigi festival be sagamo bitarde ba konservatoriya shda me qoltus ma intereseps ramdenad esrebian amas akhalgazrda msmeneli rogor aris da interesebuli da ai rogor khteba ai am musikis popularizatsia matshi ro movitnen da nu gaetsnon aghnishnon musikas. Sapetnierot interesi akhalgazrda taobiskan aris sakmaot didi. Рад мртла велен со сихаролом фактија. Концертори студенти би ар аклдебиан, ми туме тесе сет гамо хма уребат концерт. Тумсе се интересува студенти би, концертори студенти би згарда ту интересте би. И верби туром ара интересе псахол газрте таобас. И нам дула да ристас треба, матим хританат. Ми се верогор чун кост, изет систематори регулароли асет кад стумре битам сменеле битар пасчи. Билете би за сушејз леба витој, ромцалс пирувала тука чени билете би шети на арис шесот лебели онлайн тикети чизе, та черки да арис билете би а се ровисат сурс да стребам концерт би за шеот гледни мртон на чен саларус ан сайт. Та болос ром шева джамот рад ги лукавија фестивалс кој нис културу музикалур тхаре баш. اما سوکر مارتلا آلگواری تام دبلو بیشگاره شوید. ایرو مساری ارتیرتی سنترالوری مولنا موسیقال کورپول تخریب باشه تبلیشی ده ساکارتولوشی. اری ساکمانت پرستیجولی سرگی پلوس مغالی رپوتاتیت دا خوبل تویس ام پستیوالیس پارگلپشی ساکارتولوشی چامودیان رگورت ساکارتولی سازگارگاریت مغوطه موسیقاسه بی اسه بی اک مغوطه چونی تالمه موله بی دا سپلیس آمپانی موسیقی شمس فرولی بی اسه روم آم خریف نم دیلت چه میدلی سیام آقای توت کارم تکنی نیشه اگه اکت تا هم سپلیس بکازیت مونیش نیشه باقصد میترمت تلیا تلیان کارگی تیدی مدلو بستوم رو بشتویز ترمت بابس کسروب ترمت بابو پستیوز کسروب مقرا بلشه وقصیرن ترو تاد خودی دان اونت دربات اگم بریش چت بلید میترمت سرتشار سو پستیوالی کنسرواتوریست دید سا کنسرتو درباشی نگاهی مرتبا بیلت ایچکارت. آخه کیش اگه گویی لیام نخود خلونه بیست دمت سنیره بیسپرودن میم دیناره باولنه بیم سپلیام مشتابیده.